გამარჯობა, მე გიორგი ნადარაია ვარ, თქვენ კი დისტილერიას უყურებთ. აქ ვისკისა და სხვა მაღალალკოჰოლურ სასმელებს განვიხილავთ. ვინც ჩემი თებერვლის ლაივს უყურეთ, იცით რომ 25 თებერვალს ყოდა დაბადების დღე და შესაბამისად თებერვლის განმავლობაში საკმაოდ ბევრი საჩუქარი მივიღე და განსაკუთრებით მივიღე ალკოჰოლური სასმელების მიმართულებით და განსაკუთრებით კი ვისკები მივიღე საკმაოდ ბევრი საჩუქრად და მათ შორის არის ბენრიახის ვისკებიც, ეს არის ბენრიახი 10 წლიანი დაძველებით და ესეც ბენრიახი 10 წლიანი დაძველებით. ორივე სპეისაიდის ვისკი არის, თუმცა აქ არის სტანდარტული სპეისაიდი ჩვეულებრივი, ხოლო აქ არის ასე ვთქვათ ტორფით შებოლილი სპეისაიდ ვისკი. დღეს ორივეს არ განვიხილავ, განვიხილავ მხოლოდ სტანდარტულ ვერსიას, ხოლო ტორფიან ვერსიას შემდეგ უკვე მოგვიანებით სხვა ეპიზოდებში შემოგთავაზებთ. მაშინ ასე დავიწყოთ ბენრიახის კლასიკური 10 წლიანი განხილვა, მანამდე ჩამოვისხათ და შემდეგ უკვე მივუბრუნდეთ ისტორიას და ასე შემდეგ. ბენრიახის დისტილერია მდებარეობს შოტლანდიაში, კერძოდ კი სპეისაიდის რეგიონში. სპეისაიდის რეგიონი, ეს არის მდინარე სპეის ირგვლივ თავმოყრილი დისტილერიების გაერთიანება. მოკლედ ამ დისტილერიებს ერთად ეწოდება სპეისაიდის დისტილერიები, იმიტომ რომ ისინი მდებარეობენ მდინარე სპეის გაყოლებას და მის შენაკადების ირგვლივას, ანუ სხვადასხვა მცირე მდინარეები, რაც კი სპეის შეერწყმება, სწორედ მათ ეწოდებათ ერთიანობაში სპეისაიდ რეგიონი. ეს არის ვისკის რეგიონი და არ არის შოტლანდიის გეოგრაფიული რაღაც პოლიტიკური დაყოფა, უბრალოდ არის ცალკე ვისკის რეგიონი. გარდა ამისა, სხვა რეგიონებიც არსებობს, თუმცა ამაზე სხვა დროს და სხვა ეპიზოდებში. სახელწოდებაზეც რო ვთქვათ, ერთი-ორი სიტყვა, ბენრიახის ორი ვერსია არსებობს. სხვა თარგმანის ბენ, ამაზე ზუსტად ყველა არის ჩამოყალიბებული, ეს ნიშნავს ან გორაკს, ან თას, ხოლო რიახთან დაკავშირებით არის ორი სხვადასხვა ვერსია. ერთი განმარტებით ეს უნდა იყოს ჭრელი მთა, ანუ ესე უნდა ითარგმნებოდეს, ხოლო მეორე ვარიანტი, რომელსაც თვითონ ბენრიახის დისტილერიაც ესე ვთქვათ მიყვება, ეს არის ფერმას ეწოდებოდა, ასე რიახის ფერმა, შესაბამისად დაერქვა ასე ვთქვათ სწორედ ბენრიახი, ანუ ფერმასთან მდებარე მთის სახელწოდება, ესე შეიძლება ითქვას, ანუ რიახის მთან, რიახის გორაკი ან გორაკზე მდებარე ფერმა რიახი. თვითონ რიახი კი ითარგმნება თითქოს როგორც წითელი ირემი. შესაბამისად ორივე ვარიანტი შეიძლება არსებობდეს, ორივე ვარიანტი შეიძლება გამოვიყენოთ, როგორც ჭრელი მთა, ასე ესე ვთქვათ გორაკზე მდებარე ფერმა შეგვიძლია ესე უწოდოთ დისტილერიას. ბენრიახის დისტილერია დაარსდა 1898 წელს, დამაარსებელი არის ვინმე ჯონ დაფი, მასვე ეკუთვნოდა დისტილერია ლონგმორგი, რომელიც ახლოს მდებარეობს ბენრიახის დისტილერიასთან და მათ საერთოდ რკინიგზაც კი აკავშირებდათ ერთმანეთთან. გარდა ამისა, მასთან ახლოს მდებარეობს გლენელგინის დისტილერია და ლინკუდის დისტილერია. გლენელგინი უკვე განხილული მაქვს, შეგიძლიათ უყუროთ მის განხილვასაც. ბენრიახის დისტილერია ითვლება პირველ დისტილერიად, რომელმაც უკვე მე-20 საუკუნეში თავიდან აღადგინა ძველი ტრადიცია სპეისაიდის რეგიონშიც, ვთქვათ, ტორფით მარცვლეული შებოლვისა და სწორედ ვთქვათ პირველები ისინი იყვნენ, ვინც სპეისაიდში დაიწყეს ტორფის გამოყენება, შემდეგ კი სხვა დისტილერებმაც ხელახლა დაიწყეს ტორფის გამოყენება. ადრეულ წლებში ყველა დისტილერია იყენებდა ტორფით შებოლვილ მარცვლეულს, მაგრამ ეს ვთქვათ პროგრესთან ერთად და რესურსებთან, ხელმისაწვდომობასთან ერთად ტორფზე თანდათან უარი თქვეს, ეს ვთქვათ უმრავლესობა დისტილერიამ და გადავიდა სხვა სტილის შებოლვაზე, ხოლო ტორფი შემორჩა ეს ვთქვათ კონძულებზე, იქ სადაც ასეთი ისე რთული იყო ეს ვთქვათ მიეწვდინათ სხვადასხვა რესურსები. მაგრამ შემდეგ ბენრიახმა უკვე მე-20 საუკუნის მეორე ნახევარში ხელახლა დაიწყო ტორფით შებოლვა, ეს უკვე ეს ვთქვათ ეპოქა არის ფაქტობრივად ახალი, როდესაც უკვე რეგიონალური დაყოფები, ეს ვთქვათ უკვე ქრება და ყველა რეგიონში ყველა სტილის ვისკის დამზადება იწყება და ბენრიახი იყო ამ მხრივ პიონერი სპეისაიდის რეგიონში. კონკრეტულად ეს ვისკი, რა თქმა უნდა, არ არის ტორფით შებოლილი, არის სტანდარტული ჩვეულებრივი უბრალო, ეს ვთქვათ არა ტორფით შებოლილი ვისკი, თუმცა გამოყენებული არის სამი კასრი მის დასაძლებლად. ამაზე უფრო უკვე მოგვიანებით ვისაუბრებ, როდესაც გადავალ დეგუსტაციაზე. ეხლა კი უნდა დავიწყოთ სტანდარტული დეგუსტაცია. პირველი, რითაც ვიწყებთ, ეს არის ფერის ანალიზი. ფერის შემთხვევაში აქ ნაცვლად და პირდაპირ არის დაწერილი, რომ ეს არის ფერი ნატურალური, ანუ ბუნებრივი, ის რაც კასრება მისცეს ვისკის. როგორც ვიცით, სამი კასრი არის გამოყენებული, შესაბამისად სამმა კასრმა რა ფერის მისცა ვისკის, სწორედ ის ფერი არის. მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ესეთი ღია კარამელისფერი, ღია თაფლისფერი არის ვისკი, საკმაოდ ესეთი კარგი და ღია ფერის არის, ღია შეიძლება ითქვას ქარბისფერი უფრო მეტად, კარგი შეფერილობა აქვს ნამდვილად ვისკის, ბუნებრივი შეფერილობა ეტყობა ესედაც, რომ ბუნებრივი შეფერილობა არის ვისკისთვის. გადავდივართ უკვე არომატებზე, სანამ არომატებზე გადავალთ, მანამდე მოკლედ დავხსნათ, თუ რა მოულოდნელი შეიძლება გქონდეს ვისკისგან. ეს არ არის ტორფირებული ვერსია, მისი ტყუპის ძალის განსხვავებით, კურიოზიტას, ბენრიახ კურიოზიტას, რომელიც ტორფირებული ვერსია არის, რომელიც თავიდანვე გაჩვენეთ, მას შემდეგში სხვა ეპიზოდში განვიხილავ, დღეს განვიხილავთ სტანდარტულ ვერსიას, ანუ ტორფის მოლოდინი აქ არა გვაქვს. ვისკიში ალკოჰოლის შემცველობა არის 43% და გამოყენებული არის სამი კასრი, ანუ კასრები, სადაც
მინიმუმ 10 წელი ძველდებოდა ვისკები და შემდეგ ეს ვისკები ერთმანეთს შეერია. გამოყენებული არის სამი ტიპის კასრი, ანუ ერთ პირველი არის ex bourbon-ი, მეორე არის ახალი კასრი, ანუ ისეთი კასრი, სადაც არანაირი ვისკი არ ძველდებოდა მანამდე და არანაირი სასმელი, ანუ პირველი მოხდა სწორედ ის სასმელი, რაც აქ არის ამ ბოთლში და ამ ჭიქაში ამ წუთას, და მესამე ტიპის კასრი, ეს არის შერი კასრი, ანუ იგივე ხერესის კასრი, სადაც ეს კაცო ძველდებოდა მანამდე ოლოროსო ტიპის ხერესის ღვინო, ესპანური შემაგრებული ღვინო. სწორედ ეს სამი კასრი არის გამოყენებული და შესაბამისად მოლოდინები არის, რომ ამ სამი კასრის გავლენა იქნება ვისკიში. დავიწყოთ ახლა უკვე დეგუსტაცია და ვნახოთ ცხვირზე როგორი არის ეს ვისკი. მე ეს ვისკი უკვე გავსინჯე, ანუ სხვა ვერ მოვითმინე მანამდე, რა სანამ მოვიტანდი ეპიზოდამდე და აუც გავხსენი მანამდე და გავსინჯე და სამწუხაროდ პირველ რეაქციებს ვერ ხედავთ, მაგრამ იმ ზუსტად იგივე არის, რაც გავსინჯე, დიდი დრო არ გასულა გასინჯვიდან. შესაბამისად პირველი რაც იგრძნობა, ეს არის ხერესის დომინაცია, ანუ შერის დომინაცია, შერის არომატები იგრძნობა ძალიან ძაფრად და ვისაც ეს ვთქვათ ხერესის ღვინო უყვარს და ზოგადად ექს ხერის კასრები, ექს შერი კასრები უყვარს ვისკიში, მაშინ ძალიან მოეწონება ეს ვისკი პირველივე გასინჯვიდანვე, ცხვირზე ეს არომატები მოდის. ჩემ შემთხვევაში ხერესანი ვთქვათ დიდად არ მეგობრობ, მაგრამ აქ მაინც ის ვთქვათ ტკბილად არ მოდის, იმის გამო რომ ოლოროსო არის გამოყენებული, რომელიც შალი ტიპის ხერესი არის, მაინც ეს ვთქვათ სუბუქად იგრძნობა ჩემთვისაც და ჩემთვისაც მისაღები ხდება არომატების დონეზე. თუმცა ეს არომატები როგორც კი გადაივლის, როგორც კი შეეჩვევით ხერესის არომატებს, შემდეგ კი იხსნება უკვე სხვა არომატები, ისეთი არომატები როგორც არის ხილის არომატები, მაგალითად ისეთი როგორც არის ატამი, ძალიან კარგად იგრძნობა სხლის არომატის იგრძნობა ძალიან კარგად და ბოლოში კარგად მოდის მარცვლეული არომატები, გაღვივებული ქერის არომატები მოდის ძალიან კარგად. ეს დახვეწილი არომატების ბუკეტი არის, შეიძლება ითქვას, რომ უფრო მეტად ხილის არომატები არის და საერთოდ იგრძნობა ძალიან კარგად და გამოკვეთილად თაფლის არომატი. აი ადრეც მითხოვს ხოლმე, რომ თაფლის არომატს გვხსნობ ვისკებში თქო, მაგრამ არა, აი იქ შეიძლება ითქვას, რომ თაფლის გაელვება იყო ალბათ სადღაც, აი აქ როგორც იგრძნობა თაფლი, ისე იშვიათად თუ მიგზნია რომელიმე ვისკიში, აი აქ იგრძნობა ნამდვილად თაფლი ძალიან კარგად და განსაკუთრებით აი თაფლის სანთელი იგრძნობა, იგრძნობა ფიჭა, ფიჭის არომატი იგრძნობა ძალიან კარგად, კარტი თაფლით გაშენთილი ფიჭის არომატი არის პირდაპირ, შეიძლება ითქვას კარგი ესეთი ხავერდოვანი, აი ხავერდოვანად შეიძლება დახასიათდეს ამ ტიპის არომატები, როდესაც ვთქვათ სასიამოვნო მოტკბო ესეთი ოდნავ მწარე არომატები დაგრავს ვისკის. ნამდვილად კარგი არომატები არის, ხერესის არომატის დაბალანსებულად არის, კასრის გავლენები აშკარა არის, ხილის კარგად იგრძნობა, იგრძნობა სიმწარეც და ყველაფერი მოკლედ კარგად არის დაბალანსებული, ოდნავ რაღაც სანელებლებიც მოდის ცხვირზე. ცხვირზე მოკლედ იდეალური არის ჯერჯერობით, რასაც ვაფასებ, ნამდვილად იდეალური არის კლასიკური იდეალური სპეისაიდ ვისკი არის, შეიძლება ითქვას. გადავიდეთ უკვე გემოებზე და ნახოთ გემოზე როგორ იქნება ეს ვისკი, იმიტომ რომ ცხვირზე უკვე ნამდვილად მომეწონა და გამორჩეული არის, აი კლასიკური სპეისაიდი არის, შეიძლება ესე დახასიათდეს, იდეალური სპეისაიდ ვისკი არის. ეხლა უნდა ნახოთ გემოზე როგორ იქნება, გემოზეც უკვე საკმაოდ კარგი მოლოდინები გამიჩნდა და იმედია არ გამიწვევს ამ იმედებს. საოცრება არის მართლა. აი ცხვირზე რამდენადაც ხავერდოვანი იყო, იმდენად ცხარე არის ენაზე, პირველივე შეხებაზე ვიგრძენი, რომ სიცხარე მოდის. ეს რა თქმა უნდა გამპირობებული უნდა იყოს ახალი მუხის კასრით, ანუ იმ კასრით, რომელშიც მანამდე სხვა სასმელი არ იყო ნამყოფი და ის გამომწვარი კასრი უკვე გადასცემს თავის სიცხარეს ვისკის, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გემოზე მოდის. იგრძნობა უკვე შოკოლადის არომატის საკმაოდ კარგად, იგრძნობა ჩირის არომატები, ეს უკვე ხერესის დამსახურება არის აშკარად, ვანილის არომატიც იგრძნობა, კარამელი იგრძნობა ძალიან კარგად, თაფლის არომატში არის მთლიანად გახვეული ეს ყველაფერი და ეს თაფლი ისევ გამოკვეთილად კარგად იგრძნობა, ცხარე თაფლი იგრძნობა საკმაოდ კარგად. აი დახვეწ მართლაც დახვეწილი ვისკი არის, მუხის გავლენა ძალიან კარგად იგრძნობა, ბოლოში ოდნავ სიგარის არომატში გადადის, ნამდვილად იდეალურად შეკრული ვისკი არის. აი საოცრება არის მართლაც, აღფრთოვანებული ვარ. საუკეთესო სპეისაიდი არის ალბათ 10 წლიანებში, რაც კი გამისინჯავს, აი საუკეთესო 10 წლიანი სპეისაიდი არის ნამდვილად, ხმამაღლა შემიძლია თქვა. და კიდევ მნიშვნელოვანი ფაქტი რაც არის აქ, აი აღფრთოვანებული ვარ ისევ რეიჩელ ბერით, დოქტორ რეიჩელ ბერით, რომელიც არის მასტერ ბლენდერი ბენრიახის დისტილერიისა, ასევე ის არის გლენდრონახის მასტერ ბლენდერი, სწორედ რისკნის ამისკებს და აქ ყუძე მისი ხელმოწერაც კი არის და აღფრთოვანებული ვარ ამ ქალბატონით,
იდეალურ ვისკებს ქნის ნამდვილად, აი საუკეთესო ვისკებს ქნის. არ ვიცი 20 კი შემიძლია მიუძღვნა ალბათ, კარგი პოეტი რო ვიყო, ნამდვილად მიუძღვნიდი 20-ს, იმდენად აღრთოვანებული ვარ მისი შემოქმედებით, საუკეთესო ვისკებს ქნის ნამდვილად და ესეც არის ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში მისი ქმნილებებიდან. აქაც იდეალურად დასვა ეს ბალანსი სხვადასხვა კასრებისა, ხელისის კასრსაც ნამდვილად კარგად ფლობს და არ ვიცი თითქოს და აი პირდაპირ ჩემი გემოვნებით ქნისო ვისკებს ესე ვიტყოდი, იმდენად იდეალურად არის ახლა აქ ვისკიში დასმული ეს ყველაფერი. 10 წლიანი ვისკი არის, ბევრი განსაკუთრებული არ უნდა იყოს წესით, განსაკუთრებული მოლოდინი არ უნდა გქონდეს წესი და რიგით, მაგრამ ეს სამი კაცი იმდენად იდეალურად დასვა, რომ აი იდეალურ ბუკეტს ქნის. 10 წლიანი ვისკისგან აწკი შეიძლება გააკეთო ადამიანმა, ყველაფერი გააკეთა მოკლედ ამის შემქმნელმა. ხო, ეს ამას არ შეიძლება, ზოგადად არის უკვე ძველი ეტიკეტი არის, ეხლა როგორც ვიცი ახალი ეტიკეტით გამოდის, უფრო თეთრი შეფერილობით არის და სხვა უკვე რეიჩელ ბერის ქვეშ არის მთლიანად შექმნილი ეს ყველაფერი და მისი შექმნილი ბლენდები არის. აქ მაინც ეს სხვა აგზელებდა წინა მორბედების ქმნილებებს და ეხლა უკვე ახალი ეტიკეტი მთლიანად ეს სხვა ახალ ეპოქაზე გადასვლას ნიშნავს, მაგრამ დარწმუნებული ვარ იქაც გააგზელებს თავისი სხვა გემონური თვისებების კარგად დახვეწას და ამ ბლენდინგსაც იდეალურ დონემდე მიიყვანს. ამაზე იდეალური არ ვიცი რა შეიძლება გამოვიდეს, არ ვიცი, აი ეს მეორე ტორფიანი ვერსია არ გამისინჯავს და იქ შეიძლება კიდე უფრო დიდი სურპრიზი მელოდეს, არ ვიცი ჯერ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამით ნამდვილად აღრთოვანებული ვარ. საუკეთესო ვისკი შექმნა დოქტორ რეიჩელ ბერი, 10 წლიანი ვისკიდან აწკი შეიძლება გამოვიდეს, იდეალური ქმნილება არის ნამდვილად. თუ ჯერ არ გაგისინჯავთ, მართლა გირჩევთ რომ გასინჯოთ, აი იდეალური ვისკი არის. მეც კი რომელსაც უფრო მეტად ეს ვთქვათ უხეში და უფრო მეტად მძაფრი ვისკები მომწონს, აქაც ეს ყველაფერი მაინც კარგად არის დაცული, მიუხედავად იმისა რომ სპეის აიდი არის, რბილი ვისკი უნდა იყოს, მაინც ეს სიცხარე კარგად შემოა ყველაფერი კარგად, აი კარგი ბალანსი არის, მართლაც ყოველთვის კარგ ბალანს აღწევს ეს ხალი და აღრთოვანებული ვარ მისი ქმნილებებით ნამდვილად. თქვენ თუ გაგისინჯავთ ბენრიახი, საინტერესო არის, დაწერთ კომენტარებში და ვისაც გაგისინჯავთ, თქვენ თუ მოგწონდა ჩემნაირად თუ ხართ აღრთოვანებული, იმიტომ რომ მე ნამდვილად აღრთოვანებული ვარ ამ ვისკით. აი ეხლაც ისე სასიამოვნოდ შემოდის ეს არომატები, ეს სიცხარეც ძალიან კარგად არის, აი კარგად მოდის ყველაფერი. მუხის გავლენა ისე კარგად იზრმოდეს ვისკიში, იშვიათად თან მითხოდეს 10 წლიან ვისკისთან გვაქვს საქმე და არ არის ეს ეს რაღაც ვთქვათ 18 და 15 ან რაღაც დავუშვათ 20 წლის ვისკი, ხო, ეს არის 10 წლის აძველების ვისკი. იდეალურად არის ყველაფერი გაკეთებული. საინტერესოა თქვენი მოსაზრებები და ზოგადად თუ მოგწონთ Space ID-ის ტიპის ვისკები და როგორი ტიპის ვისკები მოგწონთ, ესეც საინტერესოა, დაწერეთ კომენტარებში. თუ მოგეწონათ ეს ეპიზოდი, პირველში დაუწერეთ ვიდეოს ლაიქი, შემდეგ გაუზიარეთ მეგობრებს, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა, ჯერ თუ არ გამოგიწერიათ და გამოწერეთ წითელი ფლაგის გვერდით არსებული ზარის ნიშანიც მონიშნეთ, იმის რომ შემდეგში დროულად მიიღოთ შეტყობინებები ახალი ვიდეოების შესახებ. გარდა ამისა, გვაქვს Facebook გვერდი, Instagram გვერდი და Facebook ჯგუფი, ჯგუფს ეწოდება დისტილერის მეგობრები, ძალიან გთხოვთ შემოგვერთით დისტილერის ჯგუფში. გამშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე. აბა დროებით.